ხო ურსულად ვარ, თუმცა მოსალოდსაც საქმე საერთოდ არ მაქვს. ხო ხედავთ რაც ჭირს კისერზე, გიორგის რო უთხარი ეს ამბავი. ესე დამთავრდა, დავშორდით ერთმანეთს და ეხლა მოგიყვებით თუ რა მოხდა და რატომ მოხდა ეს ყველაფერი. ძალიან გთხოვთ, გვერდში დამიდექით და გამომიწერეთ აუცილებლად. მოკლედ, წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი არ იკმარა, მაგინა მე, ჩემო მომავალ შვილსაც აგინა და ხელით დამარტყა. იმდენად ძლიერად, რომ წავიქეცი და დავეცი კისრით, ძალიან ცუდად. მომიწია სასწრაფოთი წასვლა საავადმყოფოში და რაღაცის გაკეთება, იმიტომ რომ არ შეიძლება ამის გარეშე სიარული. ვერ ხვდები რა არის იმაში ცუდი, რომ შვილი გინათან ორი ტყუპი. წარმოუდგენელია ჩემთვის, რომ არ გინდოდეს. და მარტივია მათი მოვალ, დიდ ადგილს არ იკავებენ და არაფერი არ უბრალოდ მარტივია რა. მოკლედ, მე და გიორგი დავშორდი და ჩემ შვილებს მე თვითონ გავსვდი, რომელსაც არანაირი შრომა ჭირდება და დღეში ერთ ფირფიტას ჭამე. ახლა მოკლედ, ახალი მატება გვაქვს ოჯახის წევრებში. აი ესეთი ულამაზესი ორი თევზი ყავს. აი შავს ქვია ზვიგო, ხო? და აი ეს წითელი რაც არის? წითელი, დაფრესფერი. შეგიძლიათ მოვუფიქროთ თქვენ სახელი კომენტარებში დაწერეთ მოკლედ სახელები და რომელსაც ყველაზე მეტი ლაიქი ექნება, ოღონდ წესერი უნდა იყოს რაღაცა. გინება არ არა. ხო, გინება არ უნდა ერქვას რა, ანუ წესერი რაღაც სახელი მოვუფიქრეთ და რომელ კომენტარსაც ყველაზე მეტი ლაიქი ექნება, იმის სახელი ერქმევა აი ამ თევზს.